Paralelebis gaulebisas me auciot mina khazi gausva tu rasi namdvileshi viqopeoda kartuli sakhmetsipo da kartveli khalkhi 2008 cels ai airidon ekhla tsavidnen ai yastrebebi kartuli otsnebidan da airidon omi rogori as teli soplio pegze dgas da veran ver gadaafikreminos tu es gadaqveteleba mas migebuli ak ისეთი ძნელი იყო და ისე იყო რომ მithumetes ყოველ ბოლოთ წამამდე ცდილობდით რომ ეს აგვერიდებინა ჩვენ. ესეთივე ბუფერი ქონდათ გაკეთებული 2008 წელს ეს იყო როგორც კი გამოდიოდი გუთის ხდიდან. მიუხედავად იმისა რომ შეეძლოთ რომ ის იყო მონიტორინგი ატარდებოდა გუთის ხიძე გამზადებული ყავდათ მათ დანაყოფი მოზადებული იყო სეპარატისტებისთვის ეს ყველაფერი და 2008 წელს რა თქმა უნდა კოკოთის დაჯგუფების პლატფორმებს უნდა აეღოთ არა მარტო გორი წამოსულიყვნენ თბილისისკენ და მე როგორც მოსამართლე ისე უნდა ჩარეულიყო რუსი მაგრამ მოხდა ის რომ ისინი გაიხსნენ შუიდან 8 ღამეს და მოუწიათ უკეთ თვითონ გამოჩენა მოსამართლე აღარ გამოუვიდა ჩვენ გვახსოვს კოკოთის განცხადებები რომ რუსეთმა მიატოვა რატო გააკეთა ეს განცხადება იმიტომ თვითონ გაიხსნენ იქიდან აი სინამდვილე იყო თვითონ ამოსულიყო როგორც მოსამართლე, მაგრამ მანერვის საშუალება ქონოდა დაანჩენი სოფლიოს ის ეთქვა რომ მე აქ არაფერს შუაში არა ვარ. მე ვიცი ამ ხალხის ენა და მე ამას ყველაფერს დავარეგულირებ. იქ აღარ გამოსდის, იმიტომ რომ 2014 წელს თუკი შოკში იყო უკრაინა და კრიმი წაიღეს ისე რომ გონზე ვერ მოვიდნენ, იმიტომ რომ ერთმაგიდაძე იჯდნენ და უცოდ მოვრუნა თავში. ახლა ვითარება ამ ხრივ არის შეიძლება ითქვას შეცვლი. მაგრამ სოფლიოს რეაქციის თვალსაზრისითაც ალბათ. რა თქმა უნდა, მაგ არის დასავლეთის კონსოლიდაცია ახლა არის გამოფხიზლება უწოდეს სამ ყველაფერს. ნომის წილი არის საქართველოს. ესეთი კონსოლიდირებული რო არის დღეს სოფლიო საზოგადოება ეს არის საქართველოს მაგალითი. საქართველოს მაგალითია რომ უკვე დაიჯერეს ეს მეზობლებთან ესე იქცევა და თუ ვინმეს არ ჯეროდა ამისი რომ ჩვენ ამას ვიზახოთით ეხა რაც ხონიკაც მიდის აი საბავშვო ბაღის რო დაიბომბა მანამდე თუ გადავახდეთ პირველ აგვისტოს 2 აგვისტოს ანალოგიურ სურათს მივიღებთ ანალოგიურად ვაყენებდი ჩვენ საქმის ყურში მაშინ ელჩებს როგორიც აკრედიტირებული იყვნენ 5 აგვისტოს თლიანი კორპუსი დიპლომატიური შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაუკეთა ორგანიზება და იყვნენ კონფლიქტის ზონაში ჩამოსულები. სხვათაშორის მათი მოთხოვნით იყო, რომ აი ქართველებმა დაბომბეს და ედო მივიდნენ, რომ აი განახეთ რა გააფუჭეს ქართველებმა წინოში, აღარ შეუშვეს, იმიტომ რომ ქართველი სანახავი არ ჰქონდათ. აი ეს კოლონა მაშინ დიდი კოლონა იყო იმისი ჩამოსული ელჩების. მათ შორის რუსეთის ელჩიც იქ იყო. ეს იყო 5 აგვისტო მაქსიმალს ვაკეთებდით რომ თელ სოფლიოს ცოდნოდა თელ სოფლიო მიცოდა ეს მაგრამ ყოველას მიაჩნდა რომ ეს არის დაუჯერებელი რომ რუსეთი ამას არ იკატრებს იყო დაიჯერეს. ნუ დოლარის იყო მაშინ საწვავის ფასი ძალიან მაღალი, დიდი შემოსავალი ჰქონდა რუსეთს და ეგონათ რომ ამითი დააყურებდნენ. მაგრამ როგორც აღმოჩნდა, ეს ნახევი მონდომის რაკეტების კეთებას. და დღეს არის მოდომებული იმითი რომ დაიპყროს თავისი მეზობლები, დააყენოს სოფლიო ფაქტის წინაშე რომ მას ანგარიშუნება. ეს არ ხდება იმის გამო რომ ნატოში უნდა შევიდეს. არ არის მარტო ეგ მიზეზი რომ საქართველოს არ უნდა შევიდეს ნატოში და უკრაინა. მიუხედავად იმისა რომ აქილიკებდნენ ამ ხელშეკრულებას. ბუდაპეშტის გადაწყვეტილება ისმინდა რა ქვია 2000 ბუხარესტის სამიტის გადაწყვეტილება. აუცილებლად გახდება საქართველო ნატოს წევრი და ისე როგორც უკვე მნიშვნელოვანი ჩანაწერი. ეხა აღმოჩნდა რომ თავის ტკივილია, ხო? თუმცა არც ისეთი ის ყოფილა, საკილიკო და მაგის გარდა მან და არის მთავარი მიზეზი ის, რომ დღეს ეგრეთ წოდებული სევერნი პატოკი, სადაც 11 მილიარდი აქვს მას ჩადებული და მაგი ის არ მართავს როგორი მაღალი კვალიფიკაციის დიპლომატი ამ პროცესებში. ის უდგება ამას თავის ენაზე როება კუთ მუჟიკურად. ეხა მაგის თulis რომ ეს არის ლოხი გადააგდეს. ეს ფული აიღეს სესხად ჩინეთიდან, ჩადეს ფული, ეს ფული წაიღო ისე დასავლურ კომპანიებას სიმენსმა და დაანჩენებმა და ის მიტილი რაც მოსაშვებია რომ პროექტი შევიდეს სოფში არაძლევენ ამის საშუალებას და არც უნდა მისცენ მე ვფიქრობ იმიტომ რომ ეს არის ზედმეტი ბერკეტი და მაგის გამო არის რომ თუ არ გამოშვებინებთ გას მე დაუწებ უკრაინას ომს მაგრამ ამას ხო ვერ ჩაწეს იმ დეკლარაციაში იქ უნდა თქვას რომ აი ნაკადი ორის ამში რა თქმა უნდა იმაგას ვერ გააჟღერებს და ის სანქციათა პაკეტში ჩასმაც სურს ძალიან ამერიკას თუმცა არის წინააღმდეგობა ევროკავშირში მათ შორის გერმანიის გაფრთხილებული წინააღმდეგობა არის კაფიო არის ასე შეიძლება ითქვას ბუნდოვანი ანუ პარალელები ძალიან ბევრია, ასე შეიძლება ითქვას, მათ შორის პასპორტების გაცემის თვალსაზრისით, მათ შორის გადაპროვოკაციები, დაბომბვები, გადაადგილებები ოკუპირებულ ტერიტორიაზე და ერთ-ერთი არის ასევე საინფორმაციო ომი, დეზინფორმაცია, რაც ყველაზე ძალიან ჯერჯერობით არა ეფექტიანად, თუმცა იყენებს რუსეთი. აი ამ მიმართულებითაც რისი გახსენება შეიძლება მაშინდელი პერიოდი. ამ მიმართულებითაც ნაბიჯები გადადგეს ჩვენისით რომ კიბერშეტევა იყო, ისე როგორც 2008 წელს. წინასწარ ჟურნალისტები ყავდათ მაჩამოყალიბებული. ბანკზე.
Кей, вито цтиан магити акурдебиан ეხა სიტუაციებს, მაგრამ მე კიდე ერთხელ ვიმეორებ, მე არ მგონია რომ ფართო მასშტაბიანი ომი დაიწყოს და რატო ვიზახი ამას. Რა თქმა უნდა, წაუგებელია, როცა რუსეთთან მიმართებაში, რომ აუცილებლად რაღაცას იზავს. Кей, კუც გაიქნოს, მაგრამ იმ მონაცემები და რაც დღეს არის, ის დაჯგუფება 100-120-იანი რაც შეკრება. Ეს 50-ზე მეტი უკვე როგორც ითქვა სხვათაშორის. Კი ბატონო, მაგრამ თავდასხმაში უფრო მეტი იმყოფება, ვიდრე თავდასხმენი ჯარი არის. ესე არ ხდება. Რუსული წესდებით 1-3-ზე უნდა იყოს უპირატესობა, რომ შეტევითი ოპერაცია წამოო და ნატოს წესდებით არის 7-8-ზე. Შესაბამისად, უნდა სადღაც 600-იანი დაჯგუფება მიაყენოს, რომ წარმატებული ოპერაცია ქონდეს. Ანუ ამ შემადგენლობით შეჭრა მოსალოდნელი თქვენი აზრით? Მე არ მგონია, იმიტომ რომ არის 1000. Კუდის მოქნევა რა შეიძლება იყოს? სხვა შორის ამასთან ვიცით, რომ პუტინს ცხადია პუტინის სურვილის გარეშე ამას არავინ გააკეთებდა, მიმართეს დონეცკის და ლუგანსკის აღიარების მოთხოვნით სათათბირო მიმართა. ეს შეიძლება იყოს? Ეს იქნება, ალბათ, ეს არ იქნება მარტო კუდის მოქნევა იმით, რომ ისე დაამთავროს მათ კონფლიქტს. Თითო ადამიანის სიცოცხლე არის ძალიან მნიშვნელოვანი, ყველა ადამიანი, ვინც დღეს დგას და იბრძვის უკრაინის დასაცავად, მათი სიცოცხლე არის ოქროს ფასად, რასაც თვითონ ვერ აკეთებენ, იმ მოტივაციაზე ვერ ქნიან. Ვერ უკეთებენ ისეთ მოტივაციას თავისივე ჯარს, რუსის ჯარს. Ის რასაც უნდა შეედაროს სტალინს, იმას ვერ შეედრება. Ის სხვა მოცემულობა იყო. Ვერასდროს პუტინის სტალინი ვერ გახდება. Ar arsebos ესეთი რაღაცა რომ მოხდეს, იმიტომ რომ სხვა მოცემულობაში იყო და სხვა მოთხოვნა იყო, პოლიტიკური ხელმძღვანელობა იყო, არ იყო ესეთი კორუმპირებული და ესეთი კორუმპირებული ხელისუფლების გამო ვერ იუმებენ. Აი ეს დაჯგუფება 150-იანი, 150-იანი. Იქ არიან მძღოლები, იქ არიან სამედიცინო სამსახურის წარმომადგენლები. Საბზულო ქვედანაყოფი 80-90-იანი კაცი არის. 90-იანი კაცით ვერ დაიპყრობ უკრაინას. Ის გინაც აიღონ ქალაქები და გაიარონ. Ვერ და შეინარჩუნა. Მადლობა, ნახოთ. Და ტოლილების იმედია. Დარჩება რესურსი მოლაპარაკებისთვის, დიპლომატიისთვის. Აუცილებლად ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, იმისთვის, რომ ეს არ მოხდეს და გონს მოეგოს. დასავლეთის პროგნოზების მიხედვით რუსეთი ემზადება კვლავ შეჭრისთვის, ყოველ შემთხვევაში არ ჩანს დეესკალაციისკენ ნაბიჯები პირიქით. ესეც რომ იძახიან, აი კაზარმაში, ის კაზარმა შეიძლება 10 კილომეტრი არის. Ვინ ნახა ის ჯარიქინა გამოყვანილი. Ამიტომ კუც გაიქნეს ყველა ვარიანტი. ყველაფერს იზავს იმის რომ კუდი გაიქნეს, მაგრამ ის უკრაინა აღარ არის რაც 2014 წლამდე იყო. ეს სხვა რეალობა არის. Და კედრო თვალსაზრისითაც არის უფრო მომზადებული ასეც შეიძლება. ბევრად საბძოლო გამოსთ მაგათ 2014 წელს რეიდი ჩაუტარა 99 მოიერიშე ბრიგადა სადესანტო. Სიღმეში 150 კილომეტრი შეეჭრა და ბემპები და ტანკები წამოიღეს იქიდან ნადავლად და ბევრი წვეს წამოიღეს. ძალიან დიდი მადლობა ბატონ მამუკა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი.